მართალი გითხრათ, ისეთი დაღლილი ვარ დღეს, რომ ვიდეოს ჩაწერის თავიც არ მაქვს, თუმცა არ შეიძლება რომ არ გადაგიხადოთ ყველა იმ მომხმარებლებს, ჩვენს ფანებს, ინვენტორის მომხმარებლებზე მაქვს საუბარი, ვინც შეიძინეს აი ამ ბოლო კვირების მანძილზე ჩვენი ნესტის შემწვავი აპარატები. აქტიურობა არის ძალიან დიდი და მე მიხარია, რომ თქვენ ის მომხმარებლები, ვინც უკვე გატესტეთ ჩვენი აპარატები, დარწმუნდით ჩვენი აპარატების ხარისხში. ძალიან ბევრს ვსაუბრობ იმაზე, რომ ხარისხიანი ტექნიკა არის ყველაზე ძვირფასი, რაც შეიძლება ადამიანმა შეიძინოს. როდესაც თქვენ ტექნიკაში გადაიხდით თანხას და ის ტექნიკა გაგიმართლებთ მოლოდინს და გადააჭარბებთ ხშირ შემთხვევაში მოლოდინს, ამაზე სასიამოვნო დამეთანხმეთ არ არის. უამრავი წერილი მოდის, უამრავი პირადი შეტყობინება, უამრავი მადლობა ყველას თქვენ, ვინც პირადად წერთ მადლობებს იმის გამო, რომ თქვენ მაგალითად არ გეძინათ 39 წელი ერთ-ერთ მომხმარებელს ახალციხიდან მოკითხვა ჩემგან და ადამიანი არის ერთ-ერთი, რომელსაც 39 წელი ვერ ეძინა მართლა ოთახში იმის გამო, რომ ნესტი იყო და სერიოზული პრობლემები ქონდა და ვერ აგვარებდა და ჩვენი აპარატის <clears throat> შეძენის შემდეგ პირველივე ღამეს ეძინა და ამაზე ბედნიერება ჩვენთვის არაფერი არ არის. ამ ტიპის მესიჯები და წერილები გვაქვს ძალიან ბევრი. უღრმესი მადლობა სულ ყველას, ვინც ირჩევთ ხარისხს. მესმის, რომ ხარისხი არის ძვირი, თუმცა თქვენ ამ ტექნიკას რო შეიძინათ, თქვენ ყოველთვის უნდა განსაზღვროთ პერსპექტივაში, ანუ გრძელვადიან პერსპექტივაში თუ რა შედეგს მოგიტანთ. ის რომ სამჯერ, ოთხჯერ ნაკლებ ელექტროენერგიას მოიხმარს, ის ხომ არის ძალიან დაბალი ხმა და უამრავ ისევ არის ეკოლოგიურად სუფთა, არის დადასტურებული სამედიცინო საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ და ამ აპარატს რო დგავთ სახლში, დარწმუნებული უნდა იყოთ, რომ ჯანმრთელობა გარანტირებული გაქვთ თქვენ. ნესტი, ნუ ნესტზე საუბარი აღარ მაქვს, ნესტი კონდენსატი, მაღალი ტენიანობა, ის პრობლემები, რაც ნესტს გააჩნია კედლების გაშავება, შპალერის აძრობა, ამ ყველაფერს ივიწყებთ, სუნთქავთ ჯანსაღ ჰაერს. ინვენტორის ნესტის შემწვევი აპარატები, <clears throat> ეს კონკრეტული მოდელები დევს იმისთვის, რომ ემზადება, რომ ხვალ გაემგზავროს ჩვენი ქუთაისის ფილიალში, რადგან ქუთაისში მარაგები ფაქტობრივად ამოიწურა. ქუთაისელებს მივმართავ, არ ინერვიულოთ, ძალიან მალე გექნებათ ეს ყველაფერი, ჩამობრძანდება ეს თქვენთან. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიძინეთ ინვენტორის ნესტის შემწვევი აპარატები. ხარისხი, ხარისხი და ხარისხი. მე ვარ ადამიანი, რომელიც ტექნიკაში პირველ ადგილზე აუცილებლად დავაყენებ ხარისხს, მესმის, რომ ხარისხი ღირს ძვირი, თუმცა მე პირადად ვარ ის ადამიანი, რომელიც შესაძლოა იმ მომენტში არ მქონდეს ბიუჯეტი, თუმცა შემიძლია მოვაგროვო ის თანხა და ბოლოს მაინც ვიყიდო ხარისხიანი ტექნიკა, რადგან ხარისხი ყოველთვის არის, არ ვიცი, თქვენი სიმშვიდის და კომფორტის გარანტი. ინვენტორის ბრენდი შეიძინეთ, გათავისუფლდით ნესტისგან, მაღალი ტენიანობისგან, არ ვიცი, გაშავებული კედლებისგან და კიდევ ერთხელ ყველას დიდი მადლობა, ვინც ირჩევთ ინვენტორს და იმ ტექნიკას, რომელიც გაბედნიერებთ.